მოგესალმებით ყველას, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩემს არხზე. დღეს ჩვენ ნახავთ საჯარო გაშლას, რას გეგმავს თქვენი პარტნიორი თქვენთან დაკავშირებით, როგორ აპირებს რომ იმოქმედოს, რას პერსპექტივას ხედავს თვითონ თქვენს ურთიერთობებში. დღეს ჩვენ ნახავთ ყველაფერს, გავარჩევთ აქ ამ გაშლაში, ამიტომ ახლა ყველას გთხოვთ, რომ განვეწყოთ გაშლისთვის, განვეწყოთ ამ პროცესისთვის, როგორც ყოველთვის წარმოიდგინეთ თქვენი საყვარელი ადამიანი, წარმოიდგინეთ ის, შეგიძლიათ წარმოთქვათ მისი სახელი თქვენთვის ჩუმად, შეგიძლიათ წარმოიდგინოთ როგორია გარეგნულად, შეგახსენებთ რომ ეს არის საჯარო გაშლა, აქ არაფრის ჩაფიქრება საჭირო არ არის, ამ გაშლაში არ იქნება რამდენიმე ვარიანტი. გაშლის დასაწყისში მე გავაკეთებ სიგნიფიკაციას. შევხედავთ როგორ გამოიყურება თქვენი სიტუაცია ამ წუთას ზოგადად და ბოლოს ვუპასუხებთ ჩვენს მთავარ კითხვას, რა გეგმები აქვს თქვენთან მიმართებაში თქვენს მიერ ჩაფიქრებულ პიროვნებას. მაშასე წარმოიდგინეთ ახლა ყველამ თქვენი პარტნიორი. კამერას ოდნავ გავასწორებ. და დავიწყოთ. მაშასე ნახოთ ახლა თქვენი ურთიერთობის სიგნიფიკაცია, რა ხდება ამ წუთას თქვენს ურთიერთობებში. პენტაკლების პაჟი. ეს ზოგადად იმაზე მეტყველებს, რომ თქვენ შორის ახლა ურთიერთობების დასაწყისია. შეიძლება ეს ადამიანი თქვენ ახლახანს გაიცანით, ან შეიძლება ახლახანს შერიგდით ისინი, ვინც თქვათ ნაჩხუბრები იყავით და პენტაკლების პაჟი მიუთითებს იმაზე, რომ ურთიერთობებში რაღაც განახლება, რაღაც ახალი ნაყოფია, მაგრამ პენტაკლების პაჟი ასევე მიუთითებს და გვასწავლის იმაზე, რომ გაქვთ რაღაცა სწავლის პროცესი, შეიძლება თქვენ ახლა სწავლობთ ამ ადამიანთან ურთიერთობას, ბევრისთვის ეს გათამაშდება როგორც ვიღაც ახალი ადამიანი თქვენს ცხოვრებაში, ზოგისთვის კი როგორც ახალი ურთიერთობის საწყისი, რაღაც ახალი ურთიერთობის ეტაპი, იგივე ისეთ ადამიანთან, რომელთანაც ჩვენ გვქონდა ურთიერთობა, თუმცა რაღაც ახალ ეტაპზე გადადის თქვენი ურთიერთობა და რაღაც ახალ სახეს იძენს, ხო? ასეა თუ ისეა, რა ეტაპით არ უნდა ვიყოთ, ეს ურთიერთობა რაღაც ტრანსფორმაციას განიცდის და გადადის რაღაცა ახალ ურთიერთობაზე. მოდით ვნახოთ კიდევ როგორ შეიძლება დავახასიათოთ თქვენი ამჟამინდელი ურთიერთობა, ხო? როგორი დამოკიდებულება გაქვთ ერთმანეთის მიმართ. კიდევ როგორი მდგომარეობა ახლა თქვენს შორის ურთიერთობაში. ხომ ამოვიდა არკანი მეშმაკი. აქ ბევრი რამ შეგვიძლია ვთქვათ, რა თქმა უნდა, ეს არ არის კარგი არკანი. ეს შეიძლება იმაზე მიუთითებდეს, რომ თქვენ შორის რაღაც ავადმყოფური მიჯაჭვულობა არსებობს, რაღაც არაჯანსაღი დამოკიდებულება ხო ურთიერთობებში. ყველაზე ხშირად ეს შეიძლება გამოვლინდეს ინტიმურ ურთიერთობებში, ხოლო იშვიათად ფინანსურ დამოკიდებულებებში. თუ დავაკვირდებით ხო ამ არკანს, ხო? აი აქ აქვს ორი ადამიანი არის ერთმანეთთან გადაჯაჭვული, ჯაჭვით ხო, ერთმანეთთან არიან მიბმულები. და ეს არის რაღაც არაჯანსაღი ჩვევები, არაჯანსაღი მიჯაჭვულობის არკანი. აქ თქვენ უნდა მივხვდეთ რაზეა საუბარი, ხო? რა მანკიერი ნიშნები არის თქვენს ურთიერთობებში. იმიტომ რომ ხშირად ეს შეიძლება გამოვლინდეს მატერიალურ სფეროში, უფრო ხშირად და პრინციპში პენტაკლების პაჟიც, აქ ჩვენ პენტაკლების პაჟი გვაქვს, ხო? და ერთად შეიძლება სწორედ ეს მიანიშნებდეს იმაზე, რომ აქ არის სწორედ რაღაც ფინანსურ დამოკიდებულებებზე საუბარი.
თუ ეს ყველაფერი რეზონირდება თქვენთან, მაშინ ჩვენ შეგვიძლია გავაგრძელოთ ამ გაშლის ყურება ბოლომდე, ხო? ახლა ვნახოთ, როგორ არის განაწილებული როლები თქვენს ურთიერთობებში. რა დამოკიდებულებებში ხართ ერთმანეთთან, ჯერ თქვენს სიტუაციას ვნახავ, ხოლო შემდეგ კი იმას განვიხილავ, ხო? ნახოთ, ეხლა თქვენი დამოკიდებულება ამ ადამიანის მიმართ, ხო? ანუ რას გრძნობთ, როგორი დამოკიდებულება გაქვთ ამ ადამიანის მიმართ. 10-იანი კვერთხები. კიდევ როგორი დამოკიდებულება გაქვთ ამ ადამიანის მიმართ. 5-იანი კვერთხები. ვინ ხართ თქვენ ამ ურთიერთობაში? ნუ მე ვიტყოდი, რომ თქვენ ამ ურთიერთობაში ძალიან ხშირად იძულებული ხართ, რომ საკუთარი თავი დაიცვათ, საკუთარი პოზიციები დაიცვათ და ხართ მუდმივად ბრძოლაში თქვენს პარტნიორთან. 5-იანი კვერთხები ეს არის ბრძოლის არკანი, კამათის. ვერ ვიტყვი, რომ ეს არის სერიოზული კონფლიქტები და ეს არის რაღაცა ისეთი გაუგებრობა, ხო? ზღვას გადასული, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ თქვენ ცდილობთ თითქოს თქვენს პარტნიორს რაღაცა დაუმტკიცოთ, რაღაცის მტკიცების ფორმაში ხართ, რაღაცა დაანახოთ, ხო, დაიცვათ თქვენი სიმართლე, ხო, ამ ადამიანთან. რა თქმა უნდა, აქ ნეგატივს მე ვერ ვხედავ, ანუ ნეგატიური დამოკიდებულება ამ ადამიანის თქვენ ნამდვილად არ გაქვთ, მაგრამ შემიძლია ვთქვა, რომ გიყვართ თქვენ საბნის თქვენ მხარეზე გადათრება, ანუ მაქსიმალურად ეხლა ცდილობთ ურთიერთობაში, ეს ეხლა ამ მდგომარეობის სიგნიფიკაციაა, ხო? მაქსიმალურად ცდილობთ თქვენს ურთიერთობებში, რომ რაღაცა დაამტკიცოთ და რაღაც თქვენი გაიტანოთ, ხო? ხანდახან იცით რა არის, შეიძლება პროვოკაციებზეც მიდიოდეთ, მაგრამ სინამდვილეში თქვენ მე უფრო ვიტყოდი, რომ დაიღალეთ. ამდენი ბრძოლისგან, ხო, აქ 10-იანი კვერთხებიც ამას გვიჩვენებს, რომ დაიღალეთ მასთან ბრძოლისგან, მასთან რაღაცის დამტკიცებისგან და ზოგადად შეიძლება დაიღალეთ ამ ურთიერთობისგანაც თითქოს, ხო? შესაძლოა თქვენმა საქციელმაც, ხო, აი მუდმივად რომ ამ ადამიანს თქვენს პარტნიორს რაღაცას უმტკიცებთ, შეიძლება თქვენმა საქციელმაც დაგღალათ და რაღაცნაირად თითქოს ცდილობთ აი უკვე თქვენი საზღვრებიც დაიცვათ, ხო? მოდი ვნახოთ თქვენი პარტნიორი რა როლს თამაშობს ამ ურთიერთობებში. რომ ორივეს მხრიდან ნათელი იყოს თქვენი როლები ამ ურთიერთობებში. ცოტა კარტები გაგვირბიან. როგორც ჩანს, არც ეს სუსტ პიროვნებასთან გვექნება საქმელი. მაშ ასე რა როლი აქვს თქვენს პარტნიორს თქვენთან ურთიერთობებში? იმპერატორი. რა როლი აქვს, ეს არკანსაც დავამატებ. პენტაკლების 4-იანი. რა შემიძლია ვთქვა? იმპერატორი და პენტაკლების 4-იანი. შემიძლია გითხრათ და აქ ადამიანი ლიდერია ურთიერთობებში ერთმნიშვნელოვან, ყოველთვის მყარად დგას თავის პოზიციაზე, ძალიან კარგად აანალიზებს ყოველ ნაბიჯს, ძალიან კარგად ესმის საკუთარი თავის და სურვილების და სხვათა შორის მას ძალიან უნდა თქვენი კონტროლიც, ხო? და ეს ძალიან კარგად გამოსდის. ეს არის ადამიანი, რომელმაც იცის, როგორ დაუმორჩილოს თავის ნებას სხვა ადამიანები. ეს არის ძალიან ძლიერი პარტნიორი. შეურყეველი ხასიათით, მე ვიტყოდი, რომ ის ლიდერია ურთიერთობაში, იმიტომ რომ აქ ამოდის უმაღლესი არკანი იმპერატორი და ამ არკანის გვერდით ამოდის პენტაკლების 4-იანი, ხო? რომელიც ერთგვარად რაღაცებში ერთმანეთთან გადაიკვეთებიან კიდევაც.
და გვეუბნებიან, რომ ეს არის ასეთი ჩაკეტილი ადამიანი, ასეთი შეუვალი ადამიანი, სტაბილური, მყარი, ძალიან ძლიერი, ამიტომ ვფიქრობ, რომ პენტაკლების პაჟი მიგვითითებს თქვენ სიტუაციაზე არა როგორც თქვათ კონკრეტულ პიროვნებაზე, არამედ იცით რა არის, აი ეს ადამიანი თუ რამე გადაწყვიტა, ხო? მისი გზიდან ჩამოშორება ძალიან რთული იქნება, მისი გადარწმუნება ფაქტიურად არის შეუძლებელი. ეს ადამიანი ამავდროულად არის ძალიან მესაკუთრე, ძალიან უჭირს რაღაც თავისის დათმობა. ის თუ ფიქრობს, რომ რაღაც მისია ის ამას არასოდეს არ დათმობს, სხვა შემთხვევებში შეიძლება ცოტა ძუნწიც იყოს. პრინციპში ადამიანმა ძალიან კარგად იცის, როგორ მართოს და გაანაწილოს საკუთარი რესურსები, აქ არა მარტო ფინანსურ რესურსებზე არის ლაპარაკი და არის საუბარი, თქო უნდა ურთიერთობებზეც, იმიტომ რომ ამოდის როგორც იმპერატორის არკანი და ხასიათდება ამ არკანით და მას გვერდზე ყავს 4-იანი პენტაკლები. რა თქმა უნდა ვიცვლის მნიშვნელობას, მაგრამ ერთნიშნულობად ამ ადამიანმა გადასარევად იცის, როგორ მართავს თავისი რესურსები და მისი ყოველი ნაბიჯი არის ძალიან გათვლილი და არის ძალიან წინასწარ დაფიქრებული. იცით რა არის, შეიძლება ძალიან ჯიუტიც არის ეს ადამიანი და შეიძლება სწორედ აი ამ სიჯიუტესთან, ამ შეუვალობასთან მოგიწიოთ თქვენ ბრძოლა, ხო? და სწორედ აი ამ ბრძოლამ დაგღალათ თქვენ მასთან. მოდი ახლა ვნახოთ რა გრძნობებია თქვენ შორის, რომ უკვე გავიგოთ რა ხდება თქვენთან. არის თუ არა სიყვარული ამ ურთიერთობებში და დავიწყოთ თქვენით, რა თქმა უნდა, რას გრძნობთ თქვენ ამ ადამიანის მიმართ, რა გრძნობები გაქვთ? ნახავთ? რა გრძნობები გაქვთ თქვენ ამ ადამიანის მიმართ? რა გრძნობები გაქვთ თქვენ ამ ადამიანის მიმართ? ერთი არკანი. რა გრძნობები გაქვთ თქვენ ამ ადამიანის მიმართ? თქვენ გრძნობებზე რა შემიძლია გითხრათ, რომ თქვენ ძალიან რთულ სიტუაციებში ხართ, ძალიან ესე გრძნობთ თავს, ხანდახან უკვე ბრძოლის თავიც აღარ გაქვთ, თითქოს ხან ქარის წესრიგულებს ებრძვით და ხანდახან უკვე თქვენ თვითონ თქვენ თავში წარმოქმნილ პრობლემებთან იწყებთ ბრძოლას, რომლებიც შეიძლება რეალურად აცასებობდნენ. მაგრამ რჩება იცით როგორი შთაბეჭდილება, რომ თქვენ უკვე ღონეც აღარ გაქვთ ამ ადამიანთან ბრძოლის და თითქოს იცით რა არის რაღაცნაირად შეიძლება რაღაც გასვლაც გინდათ უკვე აი ამ ურთიერთობიდან იმდენად ხართ გადაღლილი. თუმცა აქ ხედავთ რომ არის ამოსული იმპერატორი ქალი. ეს არის ძალიან მზრუნველი, სტაბილური ურთიერთობის ქალბატონი, რომელიც გამოხატავს სინაზეს, სითბოს, მზრუნველობას, სიკეთეს ასხივებს, ხო? და ესეთი დადებითი ემოციების გადმოცემა შეუძლია ასეთ ქალბატონს და რა თქმა უნდა თქვენი მხრიდან რა თქმა უნდა სიყვარული არის და ძალიან თბილი ენერგეტიკა გამოდის თქვენი მხრიდან, რასაც ბუნებრივია ის გრძნობს. აქ რაც მააშფოთებს ეს არის, 6-იანი კვერთხები, რომ პრინციპში თქვენ გსურთ, რომ ეს ურთიერთობა უკვე წინ წავიდეს და განვითარდეს რაღაცნაირად, ხო? უბრალოდ მაპატიეთ 7-იანი კვერთხები და განვითარდეს და რაღაც ახალ ეტაპზე გადავიდეს და ძალიან იბრძვით თითქოს ამისთვის, თითქოს აიცით რა არის, უკვე დროც მოვიდა, რომ თქვენი ურთიერთობა შეიცვალოს და რაღაც ახალ ეტაპზე გადავიდეს, მაგრამ ეს ჩვენი ჯიუტი იმპერატორი არავითარ შემთხვევაში არ გიჯერებთ და არ ცდილობს, რომ რაღაც ახალი სიახლეები შეიტანოს თქვენს ურთიერთობაში. მაგრამ რა თქმა უნდა ამას ჩვენ ნახავთ, იმიტომ რომ ბრძოლეთ ჩვენი გაშლის თემაც ეს არის, რაც პერსპექტივებია ხო თქვენ ურთიერთობაში და როგორ ხედავს ამას თქვენი პარტნიორი და ამას ჩვენ ნახავთ კიდევაც, ახლა ნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ, რომ უკეთ დავინახოთ სურათი.
იდეაში თქვენ ეს გაშლაც დაგეხმარებათ საკუთარი თავის შეცნობაში, იმიტომ რომ გაშლები ზოგადად გვეხმარება ხოლმე რაღაცის გააზრებაში, გაანალიზებაში და ზოგადად მე ყოველთვის ურთიერთობაში და ალბათ სხვა ბევრი ტალღებიც ორივე მხარეს ვნახულობთ ხოლმე აუცილებლად და პირველ რიგში თვითონ კლიენტის რომ უკვე დავინახოთ რა სურათი გვაქვს, რა პრობლემები შეიძლება წავაწყდეთ, რა პერსპექტივები შეიძლება იყოს, ხო? რა არჩევები შეგვიძლია მივცეთ. ერთნიშნულოვნად თქვენი მხრიდან ძალიან ესეთი თბილი და მძრუნველი გრძნობები არის, ესეთი მეოჯახე ქალის გრძნობები არის და თქვენ ორიენტირებული ხართ სერიოზულ ურთიერთობებზე. ახლა ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. თასების მეფე. ექვსიანი კვერთხები. მისი გრძნობები თქვენს მიმართ და სამიანი კვერთხები. ნახეთ, რა შეგვიძლია ვთქვათ ახლა ამ ადამიანის გრძნობებზე, ხო? შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ ადამიანის გრძნობები ნამდვილად აქვს თქვენს მიმართ და ეს გრძნობები საკმაოდ სერიოზულია, ანუ ემოციური კავშირი აქვს ამ ადამიანს თქვენთან და ეს ძალიან სტაბილური არ არის ეს, რომ ეს ემოცია დღეს არის და ხვალ არ არის, ეს ნამდვილად ასე არ არის. და ეს არის ნამდვილად ახლად აღმოცენებული გრძნობები და სიმპათიები, ხო? მაგრამ ნახეთ, მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია მისთვის ახალი მიზნების დასახვა და გამარჯვება შესაძლოა ის კარიერისტიც იყოს, ხო? ბევრს მუშაობს, თქვა, იცის რა უნდა, აქვს რაღაც ძალიან ისეთი დამოკიდებულება საკუთარი სტატუსის მიმართ, ძალიან უნდა რომ რეალიზდეს, თავის მიზნებს მიაღწიოს, ხო? იმ საკუთარ წრეში იყოს ძალიან ესე, ხო? დომინანტი და ესეთი პატივსაცემი ადამიანი, ხო? მისთვის მნიშვნელოვანია, რომ ბოლო სიტყვა მასზე იყოს. აი ზევით სწორედ რო ამოგვივიდა, ხო? აქ იმპერატორი არის, ხო? იმპერატორი როცა გამოჩნდა მის სიგნიფიკაციაზე, სწორედ ამაზე მეტყველებს, რომ ეს ადამიანი არის ლიდერის ხასიათის მკვეთრი გამოხატულებებით, ამიტომ მისთვის ბუნებრივია აუცილებელია იყოს ურთიერთობებშიც ლიდერი, ხო? და დომინირებდეს თქვენს ურთიერთობებში. ამიტომ ნუ გაგვიკვირდებათ თუ ეს ის დაგივიწყებთ ხოლმე, ის უბრალოდ ძალიან ჩართული არის თავის საქმეებში და აქ შეიძლება ისე იყოს, რომ თქვენი პარტნიორი შესაძლოა იმდენ დროს ვეღარც ატარებს თქვა თქვენთან ერთად, ხო? ის ჩართულია უფრო აი მეტად თავის შეება ფინანსურ საქმეებში, შეება რაღაც იქ თავის დამეგოებრო წრის რაღაც ურთიერთობებში, ხო, რაღაცას ეხმარება, თქვა, ყოჩობს, მამლაყინწობს, ხო, ეს თქვენი პინგვინი. და იცით რა არის ის საკუთარ საქმეს უფრო აფასებს, აი საკუთარ წრის თითქოს უფრო აფასებს და უფრო მაღალ დონეზე აყენებს ვიდრე თქვენს ურთიერთობებს. პრინციპში გრძნობები ორივე მხრიდან ჩანს ისიც რომ ნამდვილად არ ხართ ერთმანეთისთვის სულ